Irlandiaში ეკონომიკურმა კრიზისმა პოლიტიკური დაძაბულობა გამოიწვია და მთელ მარჩევნებმა შესაძლოა დახმარების პაკეტზე იქონიოს გავლენა, რომელიც ევროკავშირმა და მსოფლიო სავალუტო ფონდმა ირლანდიას უნდა გამოუყოს. მინისტრთა კაბინეტი ბიუჯეტის უპრეცედენტო შესამცირებლად 4-წლიანი გეგმის გასაწერად შეიკრიბა, რამაც პარტიების შორის დებატი გამოიწვია. Ფინანსურ პრობლემებთან ერთად ირლანდიაში პოლიტიკური კრიზისია. შესაძლოა ქვეყანაში ვადამდელმა არჩევნებმა ევროკავშირისა და საერთაშორისო სავალუტო ფონდისგან სესხის აღება გარკვეული დროით შეაფერხოს. პრემიერ-მინისტრ ბრაიან კოუენის პარტიის ზოგიერთმა წევრმა და ოპოზიციურმა ლიდერებმა შობამდე არჩევნების დანიშვნა მოითხოვეს. ჩვენს ქვეყანაში სტაბილურობისა და ნდობის აღდგენაა საჭირო. ირლანდიელებს დღეს ორივეს პრობლემა აქვთ. ბრაიან კოუენი პარტიის ლიდერად დარჩენასთან დაკავშირებით სპეკულაციებს გამოეხმაურა. ჩემი ერთადერთი მოტივაცია ბიუჯეტის 4-წლიანი გეგმის გამოქვეყნება. პრიორიტეტი კი იმ ადამიანებთან შეთანხმების მიღწევა, რომლებთანაც ამ საკითხზე თანამშრომლობთ. ასევე მთავარია ბიუჯეტის შედგენა და პალატის მიერ მისი ერთხმად დამტკიცება. უთანხმოების მიუხედავად კოუენის კაბინეტის წევრები აცხადებენ, რომ ოპონენტები პრემიერის წინააღმდეგ საჭირო ხმათ რაოდენობას ვერ შეკრებენ. ირლანდიისთვის მთავრობის მთავარი საზრუნავი მაინც ევროკავშირისა და საერთაშორისო სავალუტო ფონდისგან 100 მილიარდი ევროს სესხის მიღება. ქვეყანას მომავალ წელს შესაძლოა ფინანსური კოლაფსის საფრთხე დაემუქროს. ირლანდიის ხელისუფლებას ეროვნული ბანკების შენახვა უჭირს. მინისტრთა კაბინეტი კოუენის ოფისში ბიუჯეტის უპრეცედენტო შესამცირებლად 4-წლიანი გეგმის გასაწერად შეიკრიბა. პრემიერის კოალიციაში შემავალმა მწვანეთა პარტიამ აღნიშნა, რომ ისინი 2011 წლის ბიუჯეტის პროექტს მხარს არ დაუჭერენ. მწვანეები აცხადებენ, რომ ქვეყანაში არჩევნების გამართვას იანვრის ბოლოსთვის ელოდებიან. თუმცა რესპუბლიკური პარტიის აზრით ბიუჯეტი გადასახადების გაზრდასთან დაკავშირებით ხმის მიცემის რამდენიმე პროცედურას ითვალისწინებს, რამაც შესაძლოა პროცესი თებერვლამდე გაახანგრძლივოს.